მე კმაყოფილი ვიყავი ამ წლების განმავლობაში, მაგრამ ამ ბოლოს ცოტა მოიცუსტებენ. ცოტა უფრო მეტი ის გამოიჩინონ ხალხის მიმართ. Ხალხი გაჭირებული ხალხია ძალიან. ხო თუ უნდათ რომ სათავეში დარჩენ და ხალხმა მხარი დაუჭიროს, რა თქმა უნდა, ცოტა უნდა მოინდომონ და ხალხისთვის იფიქრონ. შეცლა ფილარჩენ მე ჩემს საძლიერ პირაკ. Ბევრი რამე კეთდება, ბევრი არ კეთდება, ბევრი ისო გასაკეთებელია. Რა ვიცი, აი ჩვენ კორპუსში და ჩვენთან ჯერ არაფერი გაკეთებულა. იმედი გვაქვს კიდევ ამ გაზაფხულზე როგორც ამბობენ უნდა დაიწყონ, თუ გაკეთდება, კარგი იქნება. Რა ვიცი, ვაფასებ როგორ. Თუ რაღაცით კმაყოფილი ვართ, ბევრი რამით უკმაყოფილოც ვართ. Თლათ დადებითად ვერა, მაგრამ ახლა თლათ უარ ყოფითიც არ გამოარო თქვა. არ შეიძლება ისა რა უბრალოდ არ არის გაუმჯობესებული ხალხის ყოფა. იმ დონეზე როგორც დაგვიერდნენ. Კარგი ის არის რომ აღარ ნახეთ რამდენი რამე კეთდება. Რა ვიცი, რაღაცებს, რაღაცებს აკეთებენ ახლა თლათ ისე არ ზიან, მაგრამ ცოტა მეტი რო იმუშაო, კაი იქნება. Არა, ბესაც არ შევაბა, არავისაც. Სულ მუქთამჭამლები არიან ეგენი. Ნამდვილად ვარ ყოფითად ვარ განწყობილი თქვენი ჭირიმე. როგორც გინათ ისე გამიგეთ. სათავეშორის ერთ-ერთი მერიის ერთ-ერთი თანამშრომელი, ჩემი სოფლელი არის ეგ გოგონა. იმას მომნოა შენ მერთან არ უნდა ეთხოვდეს შეხვედრას, იმიტომ რომ შენ ოპოზიციური თანაგზნობის ადამიანი ხარო. არ და კონსტიტუციურად ხო ყველა თანასწორფლებიანები არიან, ხო? ხო მაქვს უფლება მე რაღაცა თხოვო მერს. ეს პიროვნება გახლოდია დალალიშვილი. ჩემი სოფლელია მუშაობს მერიის მიმღებში. მაგრამ პიროვნება მინდა მერის მოადგილე ვაჟა გაჩეჩილაძე, ასევე მერის მოსამსახურე არის ინგა დიაკონოვე. მე მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციური თანაგზნობის პიროვნება ვარ, ამ პიროვნებებს ძალიან დიდ პატივს შემ და ძალიან ვაფასებ. კარგად, თვითონ იციან თავით საქმე და აკეთებენ ამაზად, რა ვიცი. რა ვიცი, ვარ ჩვეულებრივ და რა ვიცი, ვერ გეტყვი რა. მე ჩვენ დაგვეხმარება ჩვენც ყველანაირად იმას ვიზანხი და დანგრეულ სახლში ვარ. მე ქვე ვიცხოვრობ, იქაც ასეთი დანგრეული სახლებია დაბლა. ხანდეს ფერ გიმოტევე ხანაღაცა. კაი, აბალა იგი ცუდი რა არის. ცუდი არაფერი არ არის და რა ვიცი. შივი ვერ მოგახსენებ ვერაფერს. დადებითად. ყველაფერი გააკეთეს, რემონტები, გზები დაგვიგეს. Асфальти, რა ვიცი, სკოლები გარემონტებენ. Ара უკმაყოფილო არა ვარ. სრული თავისუფლება, ვისაც რა რა უნდა იმას ლაპარაკობს, ვისაც რა უნდა და ამაზე არანა, თორე ადრე შავისიები იყო, ვინც ოპოზიციაში იყო და გვეშინოდა ყველას. ეხლა ეს დიდი პროგრესია, რა თქმა უნდა. უკეთესობა არის. რაღაცა, ну მე ჩემ თავზე ვგრძნობ და ახლა არ ვიცი, მე მუშაობ და აი ვინც არ მუშაობს იმისთვის ვერ გეტყვი. ალბათ რაღაც უნდა იყოს, უმუშევრობის დახმარებაც უნდა იყოს, რომ ადამიანი შიმშილობისთვის არ გაწირონ. ვინც არ მუშაობს და საზღვარგარეთ არ ამიყავს და არ უგზავნიან, აი ძნელია იმათვის თავის გატანა. ამ თავრობის საერთოდ უკან წაიყვანეს.